დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, როგორც ჩვენს ანას უყვარს თქმა, შუა დღემშვიდობის. უხდება ჩვენს კონდაცენტი. კი, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. და დღეს სამშაბათია და სამედიცინო თემაც აქტუალურია, თემაც კი არა თემა ჩვენთვის ძალიან, ამიტომ დღეს ძალიან მნიშვნელოვანი დღეა ამ სფეროს ადამიანებისთვის, 25 სექტემბერი ფარმაცევტთა საერთაშორისო დღეა. კომპანია ავერსი ყოველთვის განსაკუთრებულად აღნიშნავს ამ დღეს და ფარმაცევტებს ულოცავს პროფესიულ დღესასწაულს. ჩვენც უერთდებით ამ მილოცვას. როგორი იყო ფარმაცევტთა საერთაშორისო დღე, ვნახოთ ნინინა ცვლიშვილის რეპორტაჟში და შემდეგ კიდევ ერთხელ მიულოცავთ, იმიტომ რომ ჩვენთვისაც ოდნავ დაგვიანებით. კი, ოდნავ დაგვიანებით, ძალიან მნიშვნელოვანი პროფესია. სამას ცამეტი აფთიაქი მთელი ქვეყნის მასშტაბით, 10,000-ზე მეტი თანამშრომელი და ნდობა კომპანია ავერსის მიმართ, რომელიც უკვე 28 წელს ითვლის. ამ ისტორიას კი ის ადამიანები წერენ, რომლებიც წლებია თითოეული ჩვენგანის ჯანმრთელობის სადარაჯოზე დგანან. კომპანია ავერსმა წელს უკვე მეოთხედ მიულოცა საკუთარ თანამშრომლებს ფარმაცევტის საერთაშორისო დღე. ფარმაცევტობა ჩემთვის ეს ყველაზე დიდი ბედნიერებაა და ყველაზე მაგარი პროფესიაა, იმიტომ რომ მუდმივ მზადყოფნაში ხარ, იყო ადამიანების ჯანმრთელობის სამსახურში. ეს არის ამავდროულად საპასუხისმგებლო, რადგან მოითხოვს მუდმივ განვითარებას, მოითხოვს ყველაფრის ზედმიწევნით ცოდნას, რათა არ დააზიანო ადამიანის ჯანმრთელობა. ჩემთვის ფარმაცევტობა ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა. წლების წინ რომ ვირჩევდი ამ პროფესიას, განზრებული მქონდა, რომ მეზობლა ადამიანების ჯანმრთელობაზე. ავერსის ფარმაცევტი რომ იყო, პირველ რიგში ჭირდება დიდი პასუხისმგებლობა და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ვარ ამ ფირმის თანამშრომელი და ვზრუნავ ადამიანების ჯანმრთელობაზე. მერი თავაძე უკვე 18 წელია, რაც მზრუნველი ღიმილითა და წრფელი გულით ემსახურება ერთგულ მომხმარებლებს. ყოველდილი ციხარულით მოვდივარ აფთიაქში, რადგანაც მიწევს შეხვედრა თითქმის ყოველდღიურად ჩემს ერთგულ მომხმარებელთან და მათთან ურთიერთობა უდიდეს ბედნიერებას მანიჭერს. ფარმაცევტობა ნიშნავს ძალიან ბევრ რამეს, ფაქტურად მთელი ჩემი ცხოვრება და ამასთანავე არის უდიდესი პასუხისმგებლობა, ზრუნავდე ადამიანების ჯანმრთელობასა და სილამაზეზე. ფარმაცევტების პროფესიული დღე ავერში ტრადიციულად ტორტის გაჭრით აღინიშნა. ეს დღე საზეიმო იყო მარიამ ფირცხალავასთვის, რომელიც კომპანიის ყველაზე ახალგაზრდა თანამშრომელია. მარიამმა ავერსის აფთიაქში მუშაობა 4 წლის წინ დაიწყო. უნივერსიტეტიდან დავდიოდი სხვათაშორის ჩემს კომპანიაში სტაჟირებაზე, მეოთხე კურსის დაახლოებით მეორე სემესტრიდან ვარ ფარმაცევტი და აგერ უკვე 3 წელიც გავიდა, რაც კომპანია ავერსში მუშაობ უშუალოდ ფარმაცევტად. ჩემი პროფესია ჩემთვის პირველ რიგში არის უდიდესი პასუხისმგებლობა და მუდმივი მზადყოფნა მომხმარებელს დავეხმარო ნებისმიერ საკითხში, მაქსიმალურად სწრაფად და მისთვის ხარისხიანად. იყო ფარმაცევტი, ეს საკმაოდ რთული და საპასუხისმგებლოა. ეს არის საქმიანობა, რომელიც მოითხოვს მომხმარებლების მხრიდან ნდობას და მათ ჯანმრთელობაზე ზრუნვას. ავერსის თითოეულ ფარმაცევტს კი ეს გრძნობა გათავისებული აქვთ და პასუხისმგებლობის განცდა ყოველწლიურად უფრო უმძაფრდებათ.